ახალციხის თოჯინების თეატრი რეგულაციების მიხედვით სპექტაკლების ღია სივრცეში ჩატარებისთვის ემზადება. ეს მთავრობის რეკომენდაციებიდან ერთ-ერთია. თეატრში შემოქმედებითი საქმიანობა ნებართვისთანავე განახლდება. იმედოვნებენ, რომ ამ მითითებას 15 ივლისისთვის მიიღებენ. ადმინისტრაციამ დეზინფექციისთვის საჭირო საშუალებები უკვე შეიძინა. ძირითადად აქცენტი მაინც არის გაკეთებული, რომ ღია სივრცეებში, ანუ ვითამაშოთ სპექტაკლები და სავარაუდოდ ჩვენც ან სკვერში 12 წლამდე ასაკის ბავშვებისათვის დისტანცია და პირბადის ტარება და დახურულ სივრცეში სპექტაკლის ყურების დროს არ არის მაინც და მაინც ესე გამკაცრებული და აუცილებელი. თოჯინების თეატრს წელს სამი ახალი სპექტაკლის დადგმა ჰქონდა დაგეგმილი. იმედოვნებენ, რომ სამივე პრემიერის ჩვენებას გეგმის მიხედვით მოასწრებენ. ხუთიანი შეჩერების შემდეგ მსახიობებმა ჯერ მხოლოდ სამაგიდო რეპეტიციები განაახლეს. ვიკრიბებით მსახიობები ოთახში, მაგიდასთან შედვართ და ყველა ჩვენ როლს ვკითხულობთ. არ უნდა მოდუნდეს მსახიობები. თუ მოდუნდა, მე რა უკვე ძალიან უჭირს. და არ უდუნდებოდით რა და ასე თუ ისე ზოგი ჩვენ როლს ვთამაშობდით, განასახიერებდით. კორონავირუსმა მესხეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის გეგმები სრულად შეცვალა. თეატრს უკრაინელ და რუმინელ რეჟისორებთან ხელშეკრულება ჰქონდა გაფორმებული, რომლებსაც სპექტაკლი ახალციხეში უნდა დაედგათ. პანდემიის გამო ახალ პიესაზე მუშაობა გუნდს დისტანციურად მოუწია. ამ ყველაფერმა რადიკალურად 90 გრადუსით შეგვიცვალა გეგმები და მთელი რეპერტუარი. იმის გამო, რომ ჩვენ ფიზიკურად შეჩერებული ვიყავით თეატრი, გადაწყვეტილი მაქვს, რომ აგვისტოში შეგულება არ გამოვიყენოთ და აგვისტოშიც აქტიურად ვიმუშაოთ, რომ როცა უკვე სექტემბერში თუ ოქტომბერში დასტაბილურდება მდგომარეობა, მაშინ უკვე სპექტაკლებსაც გავუშვებთ. მესხეთის სახელმწიფო დრამატული თეატრი მზადაა, რომ მაყურებელს შენობაში უმასპინძლოს. მსახიობები დისტანციურად მუშაობენ სპექტაკლზე მზიანი ღამე. მსახიობი სულ მუშაობაში თუ არ არის, მისთვის ეს მომაკვდინებელია. მოცემული მდგომარეობიდან გამომდინარე, არ გვეძლეოდა საშუალება, რომ თეატრში შემოსულიყავით და რეპეტიციები გაგვევლო და ამიტომ რუმინელი რეჟისორის სურვილი იყო, რომ მას დაედგა ჩვენთან სპექტაკლი და ონლაინ რეპეტიციები მიმდინარეობდა. თავარია ჩვენთვის, რომ არ დავკარგოთ მაყურებელი. თეატრებისთვის გაცემული რეკომენდაციების მიხედვით ადმინისტრაციას აღარ შეეძლება იმდენ მაყურებელს უმასპინძლოს, რამდენი ადგილიც დარბაზში აქვს. დისტანცია აქაც აუცილებელია. ამის გამო მსახიობთა დასს მოუწევს სპექტაკლი დაგეგმილზე გაცილებით ხშირად ითამაშოს.